გორის მუნიციპალიტეტში არსებულ საბავშვო ბაღებში სააღმზრდელო პროცესი განახლდა. ბაღების გაერთიანებაში აცხადებენ, სააღმზრდელო პროცესის დაწყებასთან ერთად ცვლილებები ამოქმედდა. Კერძოდ, ბაღებში თავისუფალი დასწრების რეჟიმი აღარ იმოქმედებს. Არასაპატიო გაცდენის შემთხვევაში აღსაზრდელი ამოირიცხება ჯგუფიდან. Მათივე ცნობით, იმ შემთხვევაში თუ აღსაზრდელმა საბავშვო ბაღი საპატიო მიზეზით ავადობის გამო გააცდინა მშობელი ან მეურვე ვალდებულია, რომ შესაბამისი ცნობა სამედიცინო დაწესებულებიდან სააგენტოში წარადგინოს. Ცნობისთვის, გორის მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებში თავისუფალი დასწრების რეჟიმი დაახლოებით 3 წელი მოქმედებდა. Დღეს განახლდა გორის მუნიციპალიტეტის კულამდელი აღდის საჯარო დაწესებულებში სასწავლო სააღმზრდელო პროცესი. Ასევე დღეიდან გაუქმდა თავისუფალი დასწრების რეჟიმი და ამოქმედა სავალდებულო დასწრება. Ანუ დღეიდან უკვე დასწრება სავალდებულო იქნება და თვის განმავლობაში 5 ჯერ არასაპატიო მიზეზით გაცდენის შემთხვევაში აღსაზრდელი ამოირიცხება სკოლამდელი აღზრდის საჯარო დაწესებულებიდან. Და თვის განმავლობაში 15 ჯერ გაფანტული გაცდენის შემთხვევაში, მე-16 გაცდენის შემთხვევაში ამოირიცხება.